მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებში 12 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. Როგორ იქნება მთავრობის ახალი შემადგენლობა ხვალ პრეზიდენტი პარლამენტს განახლებულ მინისტრთა კაბინეტს წარუდგენს კანდიდატურების განსახილველად ბიუროს რიგარეშე სხდომა უნდა მოიწვიონ. საკანონმდებლო ორგანოში ახალ სამთავრობო შემადგენლობაზე ერთი კვირის ვადაში იმსჯელებენ და შემდეგ უკვე კენჩს უყრიან. იმისათვის რომ მინისტრთა კაბინეტმა პარლამენტის ნდობა მიიღოს დეპუტატთა სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერაა საჯარო. ნდობის გამოცხადებიდან სამ დღეში კი მთავრობის ახალი წევრები თანამდებობებზე ოფიციალურად დაინიშნებიან. საკანონმდებლო ორგანო ახალი მინისტრთა კაბინეტი დღეს უნდა წარადგინოთ, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით დამატებითი კონსულტაციებისთვის კიდევ ერთი დღე ითხოვეს. Შეცვლის თუ არა ხათუნა კალმახელიძეს გიორგი ღვინიაშვილი სააგენტო პირველი სასჯელო აღსრულების მინისტრის პოსტზე კახეთის გუბერნატორის შესაძლო დანიშვნაზე წერს. კულუარული ინფორმაციით მთავრობის განახლების თემაზე საუბრისას პრეზიდენტთან კალმახელიძის ჩანაცვლების საკითხიც განიხილეს. შეგახსენებთ, რომ ეს არის არაოფიციალური ინფორმაცია, რომელსაც სააგენტო პირველი ავრცელებს. Bacho Akhalaya, Dimitri Shashkini tu Amiran Meskheli kuluarebshi saubroben Vano Merabishvili savaraudo shemtsvelzets, tumtsa ganatlebisa da tavdatsvis ministrebis an ex shinagan sakmeta ministris moadgilis shesadzlo gaministrebaze informatsia ofitsialurad ar dastordeba. Araofitsialurad saubroben imazets rom tu Akhalaya shinagan sakmeta ministri gaxdeba, mas ushishroebis sabchos mdivani Giga Bokeria shetsvis. Dimitri Shashkinis gadaqvanis shemtkhovashi ki misadgols gamotsdebis eromnuli tsentris khelmzvaneli Khatia Dekanoidze daikavebs. Არაოფიციალურად ვრცელდება ცნობა დასაქმების ახალი სამინისტროს ხელმძღვანელზეც. კულუარული ინფორმაციით ეს პოსტი შესაძლოა ვერა ქობალიას ჩააბარონ. თითქმის გადაწყვეტილია ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძის პოსტზე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის თორნიკე გორდაძის დანიშნა. Da Tornike Gordadzis shesadzlo gaministrebaze sagareo uqebashi jer ar saubroben chota khnis in sagareo sakmeta saministroshi orshebatis briefingi dasrulda. Uqebashi amboben rom parlamentis khvalindel chdomamde sakadro tsrulebis shesakheb tsinastar saubari naadrevia. Kidav rasakitkhebze gamakhvelda briefingze quradgeba da upro konkretulad ra itkva Gordadzis shesakheb amas uke Tornike Kverenchkhiladze gvetqves romelsats akhla saministro dan pirdaper etershi chartavt. Tornike gisment. Traditional briefing zeni no kalan da zem journalist abis dasmul shekit khub supa sukhair ter shekit khoi qot ornike gordadzis shesaz log administreba tumsa no kalan da zem agnishna rom vidre akhal parla akhal premieri artar adgens samokmedo gegmas da akhal premieri artar zgeba parlamentis sinashe manamde am qolaporze saubari naadrevia kide verti sakitkhi razets nino kalan da zem traditional briefing ze isaubra europarlamentis evropuli sabchos prezidentis van rompeis vizits ekheba is 4 iblis chamova sakartveloshi da shekhudebs gamartavs umaghles doneze shekhudeba sak საქართველოს პრეზიდენტს, აგრეთვე პარლამენტის თავმჯდომარეს, როგორც ნიკო კალანდაძე აღნიშნა, მსგავსი ტიპის ევროპული წარმომადგენლები ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და თქვენ ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში ნიკო კალანდაძის კომენტარი. ყველა ამ საკითხის თაობაზე გაჩენილ კითხვას გაეცემა პასუხი, როდესაც პრემიერ-მინისტრი წარდგება ახალი კაბინეტის შესაბამისი შემადგენლობით და რაც თავარია ახალი პროგრამით, რომელიც წარედგინება ქართულ საზოგადოებას. ვიზის ფარგლებში დაგეგმილია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასთან შეხვედრა, რომელიც ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც არსებულ ვითარებაში იცით თქვენ, რომ ჩვენ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ მისიის საქართველოში არსებობას. კიდევ ერთი საკითხი, რასაც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ყურადღება გაამახვილა, არის რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია, განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ 27 ივნის გალში უნდა გამართულიყო სამხრივი შეხვედრა, თუმცა ეს შეხვედრა ქართული მხარის ინიციატივით ჩაიშალა, განცხადებას ავრცელებს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო. ნინო კალანდაძის განცხადებით, შეხვედრა არა ქართული მხარის ინიციატივით, არამედ ჩაშლის ინიციატორი სწორედ რუსეთი იყო და ხშირად შეხვედრები სწორედ რუსული მხარის ინიციატივით იშლება. ეს იყო ძირითადი საკითხები, რასაც დღევანდელ ტრადიციულ ბრიფინგზე ნიკო კალანდაძემ ყურადღება გაამახვილა თამთა. Ის ყო თორნიკე კორენჩხელაძე საგარეო საქმეთა სამინისტროში ჩატარებული ბრიფინგის დეტალებით. მცხეთის აქცია, ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის წილების დაყადაღება, პარტიების დაჯარიმება და ივანიშვილისთვის მოქალაქეობის არაღდგენა. ეს არის თემები, რომლებზეც ცოტა ხნის წინ მაია ფანჯიკიძემ ტრადიციული ბრიფინგი გამართა. ქართული ოცნების პრესპიკერი ბაგრატის ტაძარზე პრეზიდენტის ბოლო განცხადებასაც გამოეხმაურა. ნოდარ ჩაჩუა ესწრებოდა ამ ბრიფინგს და ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ნოდარ, კიდევ რა განცხადებები გააკეთა ფანჯიკიძის ბრიფინგზე? Thank you.
Diak tam tam adres Maya Panjiki dem ramdeni mesakit zegaaket gaaket akcenti da asebe gaamakhvila quradgeba is ko pirveli sasamartlos mier migebuli bolodroindeli gadaqvetilebebi pirveli es sheekheboda Bidzina Ivanishvilis mokhalakheobis fakts me shegasanebt rom saapelatsie sasamartlo Bidzina Ivanishvilis motkhovna mokhalakheobasan dakavshirebit uarqoda mas mokhalakheobis minchebaze uari utkhra Maya Panjiki dem dges akcenti gaaketa imaze rom am gadaqvetilebis gamosatanat saapelatsio sasamartlos dasjirda daakhloebit 9 tve Bidzina Ivanishvili როგორც პრეს სპიკერმა განაცხადა აპირებს ამ განაცხადების უზენა ეს სასამართლოში გასაჩივრებას, თუმცა დღეს ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ არც უზენა ეს სასამართლოს გადაწყვეტილების იმედი არ აქვთ. მეორე, სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება უკვე ეს იყო პარტიების ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტების დაჯარიმების ფაქტი და მაია ფანჯიკიძემ აღნიშნა, რომ პოლიტიკურ ქართულ ოცნებაში შემავალი ხუთი სუბიექტიდან მხოლოდ სამს ჰქონდა, ასე ვთქვათ, შეხება მენეჯმენტ სერვისთან, რომლის გამოც დაჯარიმდნენ ეს პარტიები, თუმცა ეს სასამართლო არ გაითვალისწინა მაია ფანჯიკიძის შეფასებით. ეს იყო მიზანმიმართული მცდელობა და ეს არის მიზანმიმართული მცდელობა ხელისუფლებიდან, რაცა ქართული ოცნება და მასში შემავალი პოლიტიკური სუბიექტები პოლიტიკურ პროცესებს ჩამოაშორონ. კოალიციის ექვსივე სუბიექტს, ასევე საზოგადოებრივი მოძრაობა ქართულ ოცნებას, დააკისრა უკანონო შემოწირულობის ზემოთ ნახსენები 476-ზე მეტი 1000 ლარის და ჯარიმის 2.383.000 ლარის გადახდა. ჯამში ეს თანხა შეადგენს 2.859.717 ლარსა და 6 თევზს. შეგახსენებთ, რომ მენეჯმენტ სერვისისგან საოფისე ფართები, ნაკირავები ჰქონდათ კოალიციაში შემავალ სამ სუბიექტს: თავისუფალ დემოკრატებს, რესპუბლიკელებს და ეროვნულ ფორუმს, რომლებიც ქირავნობის ხელშეკრულების საფუძველზე შესაბამის თანხას უხდიდნენ მას, მათ შორის ინვენტარის, რემონტისა და ქირის ღირებულებას. ხოლო რაც შეეხება საზოგადოებრივ მოძრაობა ქართულ ოცნებას და კოალიციაში შემავალ სხვა სუბიექტებს, ესენია პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს და საქართველოს კონსერვატორი პარტია, მათ მენეჯმენტ სერვისთან არანაირი სამართლებრივი ურთიერთობა არ ჰქონიათ. როცა საქმე ეხებოდა ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭება არ მინიჭება არაღდგენის საკითხს, ხოლო საერთოდ საქართველოს სასამართლოებს 2-3 დღე ყოფნით იმისათვის, რომ გამოიტანონ განაჩენი, როდესაც ივანიშვილის საზიანო გადაწყვეტილებას ეხება საქმე. ჩვენ რასაკვირველია ამ გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოში გავასაჩივრებთ, თურცა გამომდინარე იმ გამოცდილებიდან, რომელიც გვაქვს უკვე სასამართლოებთან ურთიერთობისა, ძალიან ეჭვგვეპარება, რომ რამე შეიცვალოს. მაია ფანჯიკიძე დღეს ასევე გამოეხმაურა პრეზიდენტის გუშინელ განცხადებას. საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ განცხადება ქუთაისში გააკეთა ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ რამდენიმე დღით, ასე ვთქვათ, რაღაცა პერიოდის განმავლობაში შეფერხდა მოძრაობა და ეს შეფერხება სწორედ მშენებლობა უფრო სწორად და ეს შეფერხება გამოწვეული იყო, ასე ვთქვათ, ერთი კონკრეტული ჯგუფის მიერ მოსყიდვით. ანუ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ კონკრეტულმა ჯგუფმა მოისყიდა ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელმაც დაწერა დასკვნა, აი ხი გულისხმებოდა იუნესკო, რადგან იუნესკომ დაწერა სწორედ ბაგრატის ტაძართან დასკვნა და აღნიშნა, რომ იგი შესაძლებელია მემკვიდრეობის სიიდან იქნეს ამოღებული და ამოღებული სწორედ ამ განცხადებას გამოეხმაურა დღეს მაია ფანჯიკიძემ და განაცხადა, რომ იუნესკო არ არის ის ორგანიზაცია, რომელიც შეიძლება ვინმე მოისყიდოს. მეუცნაურა გუშინ პრეზიდენტის გამოსვლა და მისი სიტყვები იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე იუნესკო არის ორგანიზაცია, რომელიც შეიძლება მოისყიდო და რომელზედაც შეიძლება გავლენა მოახდინო. კიდევ რამდენიმე საკითხზე გაამახვილა დღეს მაია ფანჯიკიძემ ყურადღება. ეს იყო კარდაკარის გადამოწმების პრინციპი. დღესვე აქ ისაუბრა იურისტმა ზაქარია ქუცნაშვილმა და აღნიშნა, რომ კარდაკარის გადამოწმების კითხვას, ანუ კითხვას, რომელსაც სვავენ, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების აქტივისტები სიების გადამოწმების დროს, დაემატება კიდევ ერთი შეკითხვა, იყვნენ თუ არა მათთან მისულები სიების გადამოწმების კომისიის წარმომადგენლები, რადგან ამ დროის განმავლობაში, ერთი კვირის 7 დღის განმავლობაში, საკმაოდ ბევრი უზუსტობაა აღმოჩენილი. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც მაია ფანჯიკიძის ბრიფინგზე გამართული განცხადებებით საუბრობდა. პირდაპირ ეთერში საქართველოს პრეზიდენტი ევრო 2012-ის ფინალს დაესწრო ესპანეთ-იტალიის მატჩზე მიხელ სააკაშვილი ბელორუსის პრეზიდენტის გვერდით იჯდა. სოციალურ ქსელში სააკაშვილისა და ლუკაშენკოს ფოტოები უკვე გავრცელებულია. შეგახსენებთ, რომ ევრო 2012-ის ფინალი უკრაინის დედაქალაქში ჩატარდა. კიევში ესპანეთ-იტალიის მატჩის მსვლელობისას ადგილზე, სტადიონზე, ევროპის ქვეყნების არაერთი პრეზიდენტი იმყოფებოდა.
და დღის სხვა სიახლეებზე ზოლა კარდაკარის მონაწილეებზე თავს დაესხნენ ნანა გურამაშვილსა და ანა ბენაშვილს, რომლებიც ქართული ოცნებიდან კარდაკარის პროექტზე მუშაობენ. ინციდენტი სიღნაღის რაიონის სოფელ ბოდბეში მოხდა. ამ დრომდე დაუდგენელი პირები პროექტის მონაწილეებს საცხოვრებელ სახლში შეეჭრნენ და მოსახლეობის აღრიცხვის დროს ქართული ოცნების ემბლემიანი მაისურებით სიარულის გამო პარტიის აგიტაციაში დაადანაშაულეს. უცნობებმა კარდაკარის მონაწილეებს სურათებიც გადაუღეს. კითხვაზე კანონის რომელი მუხლი დაირღვა, რომელ ორგანიზაციას წარმოადგენდნენ თავდამსხმელები, გურამაშვილმა და ბენაშვილმა პასუხი ვერ მიიღეს. ნანა გურამიშვილი ამბობს, რომ ინციდენტის შემდეგ ადგილზე სოფლის რწმუნებული უბნის ინსპექტორთან ერთად მივიდა და კარდაკარის მონაწილეები უცნობების დასადგენად სოფლის ტერიტორიული ერთეულის შენობაში წაიყვანეს. თუმცა სოფლის რწმუნებული მომხდარს უარყოფს და მეცხრე აქტთან კომენტარს საერთოდ არ აკეთებს. დიოდი ნანული გურამიშვილის სახლში, ამ დროს შევამჩნიეთ გამგებლის მანქანა და მიახამე დამაფიქსირეთ, მოდიეთ ქართული ოცნების მაისურით და მოიყოლა რამოდენიმე პიონება. დაგვიწყეს პირდაპირ გამოკითხვა და დადანაშაულება იმაში, რომ ჩვენ, რადგან გვეცვა ქართული ოცნების მაისურები, ამით ვარღვევდით კანონს. ჩვენ დაჟინებულ მოთხოვნაზე თუ ვინ იყვნენ, მათ დაასახელეს, რომ იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციიდან, მაგრამ არ დაუკონკრეტებიათ კერძოდ რომელი ორგანიზაციიდან. მე იმათ არც ვიცნო ვინ არიან და არც ვიცი არაფერი იმათ. მე მეტი არაფერი არ შემიძლია გითხრა. გურჯაანში კი კარდაკარის მონაწილე ჯერ სცემეს, შემდეგ კი თავდამსხმელის ნაცვლად თავად ნაცემი დააპატიმრეს. სოფელ ჩალაუბანში ილია სულიაშვილს ფიზიკურად სამი უცნობი პირი გაუსწორდა. ინციდენტი იმ დროს მოხდა, როდესაც სამუშაო შესრულების შემდეგ სულიაშვილი მეზობელი სოფლიდან სახლში ბრუნდებოდა. დაზარალებული, რომელიც ქართული ოცნების აქტივისტია, იხსენებს, რომ უცნობმა პირებმა მას ჯერ ქართული ოცნების მაისურის გახდა მოსთხოვეს, შემდეგ ის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენეს. ყველაზე საინტერესო კი ის არის, რომ გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ დაზარალებულ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ბრალდება წაუყენა და ადმინისტრაციული სასჯელის სახით 35 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა. მომხდარს ილია სულიაშვილი პოლიტიკური ნიშნით ანგარიშსწორებას უკავშირებს. დამხნენ და მითხრეს, თუ ვინ ვიყავი საერთოდ და რატომ მეცვა ქართული ოცნების მაისური. მე მათ უპასუხე, რომ მე ვიყავი ქართული ოცნების წევრი, ასევე მონაწილეობდი კარდაკარ პროგრამაში, დამიწყეს გინება, სიტყვის შეურწყვის მოყენება, ვცდილობდი, რომ რამენერად დამეღწია, მაგრამ თავი, მაგრამ აგერ ფაქტი სახეზე არის, რასაც მიყურებთ. შეზღუდვები მგზავრებს დილიდან ახმეტელის მეტროდან ლილოს ბაზრობამდე სამარშრუტო ხაზი აღარ მუშაობს. მძღოლები ამბობენ, რომ შესაბამისი გაფრთხილება თბილისის მერიიდან შაბათს მიიღეს. მუშაობის აკრძალვის მიზეზად კი ძველი სამარშრუტო ტაქსებით მოძრაობა დასახელდა. მგზავრების განმარტებით ახმეტელის მეტროდან ლილოს მიმართულებით მხოლოდ 158 ნომერი მუშაობდა. მისი გაუქმების შემდეგ კი ისინი უძულებულები ხდებიან, რომ კერძო ტაქსებით ისარგებლონ. პირველიდანო ქალაქის მერის ბრძანება არისო, რომ აღარ უნდა იმუშაოს ძველმა მარშრუტკებმა. ახლებიც არ ჯერ ირკვევო საკითხიო, რომ და მე მგონია მოგცემთ ერთი სამანქანასო. ცხრა კაცი ვარ, ცხრა მძღოლი ვარ და სამანქანას მოგცემთ. ჯერ ისიც არ ვიცით, გვაძლევენ თუ არა. ამ დღეებში გადაწყდება. როგორ შეიძლება ამ ხაზის გაუქმება? საერთოდ არა მარტო ლილოს თანამშრომლებისთვის, არამედ სხვა ბაზრობის წარმომადგენლები მოვაჭრეებისთვისაც, იმიტომ რომ ბარგები აქვთ, მოაქვთ, როგორ შეიძლება ბარგებით მეტროში სიარული, ხო? ყველა სჭირდება მარშრუტკა. პრეზიდენტის ახალი გადაწყვეტილება მიხელ სააკაშვილმა ელექტრონული ჯანდაცვის სააგენტოს შექმნა. შესაბამისი ბრძანება უკვე გამოქვეყნდა საკანონმდებლო მაცნეში, თუმცა ამ ბრძანებულებაში არ წერია რა იქნება სააგენტოს მიზანი. ცნობილია მხოლოდ ის, რომ ახალ სტრუქტურას ჯანდაცვის სამინისტრო გააკონტროლებს. სწორედ მან უნდა დაამტკიცოს ახალი სააგენტოს დებულებაც. დღეს ქსნის ციხესთან საპროტესტო აქცია იგეგმება. ორგანიზატორი სამოქალაქო სოლიდარობის კამპანია, რომელიც დღევანდელი შეკრებით პატიმრების წერილს გამოეხმაურება. რამდენიმე დღის წინ მშავდებულებმა სახალხო დამცველს წერილი გაუგზავნეს. განცხადებაში, რომელსაც 700-მდე პატიმარი აწერდა, ხელს ავტორები სხვადასხვა დროს მათზე განხორციელებულ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფაზე საუბრობდნენ. დღეს მასწავლებლები გამოცდებს აბარებენ. პედაგოგებს პირველი სასერტიფიკაციო გამოცდა პროფესიულ უნარებში აქვთ. სულ დარეგისტრირებულია 31.880 მასწავლებელი. პროფესიულ უნარებში გამოცდა 4 ეტაპად 2, 3, 4 და 5 ივლისს ჩატარდება. იმ შემთხვევაში, თუ პედაგოგი სასერტიფიკაციო გამოცდას წარმატებით ჩააბარებს, ის დანამატის სახით 75 ლარს მიიღებს.
დღეს თბილისის მოსახლეობის ნაწილს დენის მიწოდება შეზღუდება 10-დან 5 საათამდე ელექტროენერგია შეზღუდვით მიიღებს ჩუღურეთისა და ისნის რაიონების ნაწილი. ქვესადგურ სოლოლაკში მიმდინარე სარემონტო სამუშაოების გამო 11-დან 15 საათამდე ელექტროენერგიის მიწოდება კრწანისის რაიონის ნაწილს შეუწყდება. 10-დან 18 საათამდე შეზღუდვები იქნება თემქის დასახლებაშიც, ასევე ნაძალადევის რაიონსა და დიდი დიღმის ნაწილში. დროის ამ მონაკვეთში დენს ასევე შეზღუდვით მიიღებს ვარკეთილისა და ვაკის ნაწილი, აგრეთვე სოფელ ლისისა და ნუცუბიძის მეოთხე მიკრორაიონის მოსახლეობა. ეს არის ახალი 12-ზე, ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით დაუბრუნდით. ავღანეთში ნატოს სამი ჯარისკაცია მოკლული. აიფისაფის სამხედროებს ცეცხლი ავღანელი პოლიციელის ფორმაში გადაცმულმა ტერორისტმა გაუხსნა. მსგავსი შემთხვევა ავღანეთში წელს უკვე 18 ჯერ მოხდა. ტერორისტები ავღანეთის არმიისა და პოლიციის ფორმას პოლიციის ძალებზე თავდასხმისთვის იყენებენ. შედეგად ალიანსის უკვე 26 ჯარისკაცია დაღუპული. Мексикаში სავარაუდოდ ძველი პოლიტიკური გუნდი ბრუნდება. საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერი კანდიდატი ენრიკე პენია ნეტო იმარჯვებს. წინასწარი შედეგებით ინსტიტუციურ რევოლუციური პარტიის წარმომადგენელი ამომრჩეველთა ხმების 42%-ით ლიდერობს. პარტია, რომელსაც ენრიკე პენია ნეტო წარმოადგენს, 2000 წელს არჩევნებში დამარცხებამდე 71 წლის განმავლობაში ქვეყნის მმართველი პოლიტიკური ძალა იყო. ნეტოს მთავარი კონკურენტი მემარცხენე ფრთის წარმომადგენელი ანდრეს მანუელ ლოპეს ობრადორი კი ხმების 30%-ით მეორე ადგილზეა. არჩევნების შედეგებმა პარლამენტის ქვედა პალატაში 128 სენატორისა და 500 დეპუტატის ვინაობაც უნდა გამოავლინოს. გამარჯვებული კანდიდატი ქვეყნის მართვის სადავებს მომდევნო 6 წლით 1 დეკემბერს გადაიბარებს. სრული პასუხისმგებლობით ვიღებ იმ მანდატს, რომელიც მექსიკელმა ხალხმა დღეს მომანიჭა. ბოლო სამი თვის განმავლობაში ყოველდღე პოლიტიკოსები და პრეზიდენტობის კანდიდატები საუბრობდნენ. დღეს კი თავისი სათქმელი მოქალაქეება გამოხატეს, როდესაც ხმა მისცეს ქვეყანაში ცვლილებებს. დიდი მადლობა ყველა მექსიკელ სამისთვის. ისრაელის ვიცე-პრემიერის მიწვევას პალესტინაში საპროტესტო აქცია და უსაფრთხოების ძალებთან შეტაკება მოჰყვა. დაშავებულია 5 ადამიანი. პალესტინელები პრეზიდენტ მაჰმუდ აბასის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ, რომლის მიხედვით დასავლეთ სანაპიროზე რამალოში ისრაელის დელეგაცია უნდა ჩასულიყო. ინციდენტის გამო ეს შეხვედრა გაურკვეველი ვადით არის გადადებული. საპროტესტო აქციების ფონზე იაპონია ბირთვულ ელექტროენერგიას უბრუნდება. ფუკუშიმას ატომურ ელექტროსადგურზე შაშანდელი ავარიის შემდეგ პირველი ბირთვული რეაქტორი ჩართეს. 14 ივლისს კი უკვე მეორე რეაქტორი ამოქმედებაა დაგეგმილი. ხელისუფლება ეკონომიკის განვითარებისა და ელექტრომომარაგების უზრუნველყოფის მიზნით ეტაპობრივად 50-ივე ატომური ელექტროსადგურის ამუშავებას აპირებს, რასაც მოსახლეობის ნაწილი აპროტესტებს. შეგახსენებთ, რომ ბირთვულ ელექტროენერგიაზე იაპონიის ელექტრომომარაგების 30% მოდის. კოლუმბიაში ვულკანი ნევადო დელ რუისი გააქტიურდა. კრატერი ანდებში ზღვის დონიდან 5364 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. ამ წუთებში მიმდებარე ტერიტორიიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. ნევადო დელ რუისი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ვულკანია. 1985 წლის ამოფრქვევას 25000 ადამიანი ემსხვერპლა. ახალი 12-ზე ამი დასრულებულია. დაგოვალდეთ ერთმანეთს 15 საათზე ხვდებით.